ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა დღეს ქუთაისში საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების პრეზენტაცია გამართა. კვლევის თანახმად ქუთაისში მოსახლეობისთვის მთავარ პრიორიტეტებს სამუშაო, ადგილები, ტერიტორიული მთლიანობა და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა წარმოადგენს. NDI-ის საქართველოს ოფისის დირექტორმა ლუის ნავარომ პრეზენტაციისას განაცხადა, რომ თებერვლის კვლევასთან შედარებით საქართველოს მოქალაქეების აზრი დემოკრატიისა და მათი ოჯახების მდგომარეობის შესახებ უარესობისკენ შეიცვალა. საზოგადოებრივი აზრის კვლევა 4 ივნისიდან 22 ივნისის პერიოდში საქართველოს მასშტაბით 6300 პირისპირ ინტერვიუს საფუძველზე ჩატარდა. კვლევაში ასახულია მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები. NDI-ის კვლევის მიზანი მოსახლეობის განწყობის შესწავლა იყო. ქუთაისში ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ აქაურები უფრო ოპტიმისტები არიან საქართველოში და შესაძლოა უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობით იყოს განპირობებული, თუმცა დეტალებს ვერ ჩაუვარდებ.